سوبلوت اخر قد موبزاندت مارجنا مخارس سوقلا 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 ده مگوبريبي شماوشوت ماكريدان قد موبزاندت مارجنا مخارس თქვენგან مارجنا مخارس تلفزيون نودافاروت اخ წინ უდადგებით مارجنا مخارس უკიდროსი مارجنا مخარე დაიჭირეთ დროშები უკანა مخارეს გადავიდეს გვერდებზე და უკანა مخარ ტრიბუნიდან مارجنا مارجنا مخارج ده وكان مخارج دروشيبي مارجنا مارجنا وكان مخارج كذا بيجور كذا بيجور كده كذا بيجور خلاص خلاص خدا خلاص خدا هويتا هويتا بس كارغات غا ماكيس بتشلي سيتيلي قالتو كي يقول كان ساكوتريم Ah, non, dinamite c'è un po' di...
როგორც პირველ რიგში მოგესალმებით, მიესალმები იმ ადამიანებს, რომლებსაც ტელეგრამია გაათეს, მიესალმები იმ ადამიანებს, რომლებსაც რუსაველიდან შემოგვიერთეთ, ჩვენი ბრძოლა სააკაშვილის ავტორიტარული რეჟიმის წინააღმდეგ გრძელდება, ჩვენი სამოქალაქო დაუმორჩილება გრძელდება და ჩვენ დავამარცხეთ იმ ბოროტებას, რომლის მახინჯი სახე არის ეს რეზიდენცია. ეხლა რაც შეეხება ჩვენ გუშინ და დანაპირებს, მოქალაქეებმა მოიტანეს ძალიან ბევრი ხასტუხი და ეს ხასტუხები შეგვიძლია ჩვენ ეხლა მივართვათ იმ ადამიანს, რომელსაც ძალიან უყვარს ისინი და მიიღწევს ხოლმე უზმოზე, ხოლო სადილზე სტაფილოს. ამიტომ შეგვიძლია გადავინაცოთ ღობისაკენ და თითოეთო ხასტუხი შევაბოთ ამ ღობეს და ჩაუთქვათ ჩვენი მთავარი სურვილი, რომელიც სულ მალე რეალობად გადაიქცევა. სააკაშვილი უნდა წავიდეს. მიშა! წადი! კიდევ ერთხელ ყველანი ყველანი წავიდეთ ღობისაკენ და თითოეთო ხასტუხი შევაბათ, როგორც სამარცხვინო სიმბოლო სააკაშვილის რეჟიმისა. წავედით გისოსებისაკენ. ყველანი არა, ვისაც გასტუკები გაქვთ, ისაც და ოპერატორები გამოყვანილია. ეს ამდენ ჩანს, ასე იმდა დაჭილდა, თუ აბენა. მიშაი, აია, ხო მოგწონს? ბევრია და გეყოფა. და შეგერგოს მერძმა. აი, ბალო არ ჩალია რა. შეგერგოს ნახე რამდენი ნახე. ჩამ ის ბიჭი ფული ხარ გასტუკ ჩამ ჩამ აი რაღაც ეს გულით გავიშე საქართველოს გაუმარ! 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 ეს რა
იზო მოდი ეს არის ხალხის აქცია ეს არის ხალხის ნება და ხალხი გადააყენებს მიხეილ სააკაშვილს და არა რომელიმე პოლიტიკური ლიდერი ჩვენ მხოლოდ შევასრულებთ თქვენს ნებას ჩვენ შევასრულებთ თქვენს სურვილს როგორი წინააღმდეგობაც არ უნდა იყოს როგორი პროპაგანდაც არ უნდა იყოს როგორი პროვოკაციებიც არ უნდა იყოს და ბინძური კამპანიები აგორებული ჩვენ ვერ შეგვაჩერებენ ჩვენ შევასრულებთ თქვენს ნებას ჩვენ ვიქნებით თქვენს სამსახურში არა მარტო დღეს არამედ ხვალაც და ყოველ დღე როდესაც ხელისუფლება გადმოვა ხალხის ხელში აი ამას გავაკეთებ ჩვენ თქვენთან ერთად დიდი მადლობა რაღაცას დაგვიძახებენ და მე წავლენ სახლებში და გავაგზელებ ისევ ქვეყნის მართვას. ეს არის ძალიან ძიმე დღეში. უნდა გითხრათ რომ მიხეილ სააკაშვილისთვის როგორც მუდმივად თვითონ გადადის ხოლმე შეტევაზე და სხვებსიაში მაშინ ეს გამოსდიოდა მას კარგი პოლიკლინიკაში გამოჩნდა ანუ და ვაუჩერებთან დაკავშირება აი მისი რომ მიუხედავად იმისა ის ამბობს და ვისა ვიღაცას ცდილობენ კიდე რომ მოატყუონ თუმცა ეს პერიოდი მას ჰქონდა რაღაც ჰიდროელექტროსადგური უნდა გავაკეთო წარმომადგენლები რომ სადაც იქნები მიშიკო იქ მოვალთ აი პოლიკლინიკებშიც კი ვეღარ ივლი იმიტომ რომ ბევრი მოგდის ძალიან ინფორმაცია შენი მარშრუტების შესახებ შენი გზების გადაკეტვების შესახებ ჩვენ დღეს ახლა ველაპარაკე სტუდია უნივერსიტეტთან არის შეკრებილი ჩვენი მიტინგის ძირითადი ნაწილი. ეს უთხარ, რომლებიც აქ არიან, ესენი არიან ადამიანები, რომლებსაც უზარმაზარი გავლენაში ყველა ადამიანი, გლეხები უნდა გავანთავისუფლოთ, პროფესორები უნდა გავანთავისუფლოთ, მუშები უნდა გავანთავისუფლოთ, ხელოსნები, ყველა სოციალური ფენის წარმომადგენლობა, პენსიონერები, ინვალიდები, ვინც გინდა, ყველა არის დღეს შეურაცხყოფილი. და ამაზე ბევრს არ მოყვები ლაპარაკს, მაგრამ ეს არის ხელისუფლება, რომელმაც ფული გადაუხადა ქართულ გლეხს იმაში რომ თავისი ხელით აეჩეხა ვაზი 2000 ლარს აძლევდნენ 1 ჰექტარ მიწაზე ეს დაიწყეს ამათ შემდეგ ატყდა დიდი ხმაური კონსერვატიული პარტიის მხრიდან სხვა პარტიების მხრიდან და ბოლოს დააგვირგვინა პატრიარქმა რომელმაც თქვა რომ ამის გაკეთება არის სამშობლოს ღალატი და ჩვენ გადავტეხეთ მასში ხელისუფლება წელში მათქვეს უარი ამაზე მე აგერ აქ არის ავთო ყალაბეგაშვილი გურჯაანელი კოტეხელი გლეხი რომელმაც შარშან თავისი ხელით აჩეხა ვაზი პროტესტის ნიშნად იმის გამო რომ ვაზი იყო შეურაცხყოფილი, დამწრობილი და ხელისუფლება აკეთებდა ყველაფერ საზიზღრობას რომ აიშრომა და მადლობებს ახტევინებენ რომ 5 ლარი მოუმატა. 5 ლარი კი არა, რამდენჯერ უთავ თქვა რომ ექიმებს რა უკნა, ყველა ფენას ვინც კი არის ამ ქვეყანაში, რა მდგომარეობამდე მიიყვანა. 100 სავამტყოფოს პროგრამა გამოაცხადა, რაც რეალურად იყო ის რომ ეს სავამტყოფოები ჩაეგდო რამდენიმე ოლიგარქის ხელში, რომელიც მათი ახლობელია და ერთად დანაშაულებრივად იყოფენ შემდეგ ამ ხალხიდან ამოქაჩულ ფულებს. ეს არის მათი ჩავარდილია ჯანდაცვის სისტემა დღეს არ არსებობს საქართველოში. ისე როგორც განათლების სისტემა არ არსებობს. კი არ გაგძილანო ამასო, როგორ აკეთებდნენო. თვითონ გვეუბნება და ის ლომაია, რომელზეც თვითონ ლაპარაკ ხელისუფლება შეინარჩუნოს ქვეყანაში. არა და ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტმა რამდენიმე დღის წინ გაავრცელა განცხადება, სადაც გამოაცხადა, რომ ქართველი ხალხის უფლებაა და ნება თვითონ გადაწყვიტოს ვინ იქნება მისი ქვეყნის პირველი პირი. რითიც პირდაპირ გვითხრა, რომ ეს პროცესები, რომელიც ჩვენ გვაქვს დაწყებული, არის კონსტიტუციური, არის მართალი, არის ჩვენი და ჩვენი გადასაწყვეტია ამ კაცს დავტოვებთ ამ შენობაში თუ არა. ორი სიტყვით ამაზე შევჩერდები. აქ გაითამაშა ესეთი რამ, თითქოს დევნილები არიან იმ ოფისში. დევნილები კი არა, ერთი ყავთ ლიახვის ხეობიდან, სიბაშვილი თუ რაგვარია? ბასიშვილი, ბადრი, რომელიც არის ცნობილი ნარკომანი ლიახვის ხეობაში და აი ამ ბასიშვილს ყავთ თავისი ბანდა შემოკრებილი, რომლებიც არიან ასევე თანამდებობის პირები, იყვნენ ნაციონალები ოღონდ ლიახვის ხეობიდან.
ეს ბანდა დადიოდა ყველგან, კონსერვატორები ცხვდებოდი დევნილებს, ერთიანი საქართველო ცხვდებოდა დევნილებს, გვახვედრებდნენ ამ თავიანთ ბანდებს, თან ჰქონდათ ამოღებული მუდმივად მოწმობა, რომ ისინი არიან ზოგი ქურთადან, ზოგი თამარაშენიდან, ზოგი მიდან ნიკოზიდან, ერედვიდან და ასე შემდეგ. ესეთი ჰქონდათ ეს საბუთები. და ეხლაც დღეს იმ ოთახებში, სადაც არის პარტიული ოფისი, ყავთ შეყვანილი მოხუცი დევნილები, რომლებიც არიან საცოდა მდგომარეობაში და ესეთი ჰქონდათ განცდა, რომ დღეს ჩვენ იმათ გამოვყრიდით ეხლა იქედან და იმას გავაკეთებდით, რაც სააკაშვილმა გააკეთა. ამას ჩვენ არ გავაკეთებთ. არასოდეს არ გავაკეთებთ. ჩვენ მოქალაქეებზე, თუნდაც ჩვენ თქვენი პროვოკაციის მსხვერპლი იყოს, მოხუცებზე, ქალებზე, ბავშვებზე, არასოდეს არ ავწევთ ხელს და არ გავაკეთებთ იმას, რისი გამკეთებლებიც თქვენ თვითონ ახართ. ეს არის ფაქტი. მაგრამ იმ ბასიშვილებს, იმ პროვოკატორებს, იმ თავგასიებულ სულელებს, რომლებიც მათ დასდევენ, მათ კი უნდა ეშინოდეთ სერიოზულად. იმიტომ რომ კანონის დამღვევები არიან. იმის გამო რომ ხელისუფლებას დაუჭირონ ხარი თავის საკუთარ მოსახლეობას საკუთარ ხარ წინააღმდეგებიან და ეს აღარ გაუვა არავის ამ ქვეყანაში. ეს არის ცალსახა, ამიტომ ჩვენ იცოდეთ, არცა ძალადობა არ არის ჩვენი საქმე. არც გჭირდება. ჩვენ ყველაზე დიდი ძალადობა არის პოლიტიკური ძალადობა, რომელსაც ვახორციელებთ მიხეილ სააკაშვილზე, როდესაც ვამბობთ მთელი საქართველოს მასშტაბით მიბრძანდი, წადი, შენ აღარ ახარ ამ ქვეყნის უფროსი და გახსოვთ თქვენ ალბათ ბიბლიური ისტორია, როგორ დაიქცა ქალაქი იერიქონი, როდესაც ბიბლიური პერსონაჟების მიერ ორგანიზებული აქციები იყო დიდი ბუკებით, სადაც ციხესიმაგრეს უვლიდნენ გარს და ამ ბუკსადან აღარას ცემდნენ. ის ციხესიმაგრე დაინგრა და ჩვენც ასე აი ჰალსტუხების გამოკიდებით, სტაფილოს შეთავაზებით, კომბოსტოს შეთავაზებით, შეძახილით, ჩვენი პოლიტიკური აქტიურობით, იმით რომ დღეს აქ ვდგავართ, ამავე დროს ჩვენი მეგობრები ეხლა დასცემენ ბანაკს, პირობითად ვამბობ, რა თქმა უნდა, და არა სამხედრო ბანაკს, პირველი არხის წინ. ეს ჭირდება თვითონ პირველ არხსაც უნდა გითხრათ, იმიტომ რომ ზეწოლის მიხედვით რეაგირებს ეს ტელევიზია. ხელისუფლებიდან დიდი ზეწოლა აქვს. ჩვენგანაც ეტყობა დიდი ზეწოლა ჭირდებათ, რომ რაღაც ერთგვარი ბალანსი მოხდეს. ჩვენ ყო ბალანსის მომხრეები ვართ საერთოდ საინფორმაციო საშუალებებში და სამწუხაროდ ბალანსის სხვა საშუალება არ აღმოჩნდა. როდესაც სპეცნაზელებით გამოტენილია შიგნით პირველი არხი, მაშინ ეტყობა გარეთ ხალხი უნდა იდგეს და სამართლიან და ობიექტურ გაშუქებას უნდა ითხოვდეს, რომ დაბალანსებული გავიდეს ინფორმაცია. ამასაც მოახერხებთ. ეხლა ერთი საკითხი კიდე მინდა რომ შევეხო, იმიტომ რომ ჩვენ არა მარტო ისა გვაქვს საუბარი ერთმანეთ, არამედ საქმიანი არის ეს საუბარი. ყველა მიცით რომ წინ დიდი დღესასწაულები მოდის, აღდგომის დღესასწაულები მოდის, წითელი პარასკევი მოდის, დიდი შაბათი მოდის, ვნების ხუთშაბათი, ხვალ ოთხშაბათია ვნების, როდესაც იესო ქრისტე იუდამ გასცა. პარასკევს არის ის დღე, როდესაც ჯვარსაცვეს ჩვენი ღმერთი და მაცხოვარი და კვირას აღდგომის წირვანე დღესასწაულია. ჩვენ თვითონ ხალხს დავეკითხეთ, როგორ მოვიქცეთ ამ დროს და ხალხმა გვითხრა, რომ ჩვენ ვნების ოთხშაბათსაც მივაქცევთ ყურადღებას, წითელ პარასკევსაც, აღდგომასაც ვიდღესასწაულებთ, მაგრამ აქციაზეც მოვალთო. ამიტომ ჩვენც ასე გადავწყვიტეთ. დღეს ესეთი საუბარი გქონდა ერთმანეთში. რა თქმა უნდა, ეკლესიებში თუ არ წავედით, ეხლა იეჰოველები ხო არა ვარ, ეკლესიებშიც უნდა წავიდეთ, სანთელიც უნდა დავანთოთ, ლოცვაც უნდა თქვათ, უნდა ვეზიაროთ კიდეც, უნდა ჩვენც თაყვანივსეთ აუცილებლად. მაგრამ აქციაზე დაშლა არ იქნება. აქციაზე იქნება გრაფიკი, რომელსაც ასევე მოგაწოდებთ, როგორი იქნება პარასკევს, შაბათს, კვირას გრაფიკი აქციების. ამასთან დაკავშირებით დღეს გვაქვს შეხვედრა ლიდერებს ოპოზიციის და ამაზე ჩამოვყალიბდებით და დამატებით გაცნობებთ. ხვალინდელი დღის ღონისძიებები რა იქნება, ამასაც დამატებით გაცნობებთ. ხვალ 3 საათ. ეს არის ყველაზე მთავარი ამოცანა წაგვართვეს. ეს უბედური იმისთვისაც ზადარი მარ არა. ამიტომაც ჩემო ძვირფასებო, დღესაც ეხლა ჩვენ ვინც აქ გამოვედით, ტელევიზიასთან წავართ, იქ გამოვართ სიტყვით და იქიდან ლიდერები აქეთ წამოვა, ესეთ გაცვლებს გავაკეთებთ, ესე ვიმოძრავებთ და დღესაც მინდა გუშინ ვინც ღამე 10-ია ყოველას უღრმესი მომდამბობენ, რომ ჩვენი მთავარი პრობლემაა ეხლა სამუშაო ადგილები შეგვრანდ. შეგექნა ოჯახ აყვავებულო 5 წელი რას მიკეთებდი? რატომ არ შეკმე? მაგრამ მაშინ მისი ძირითადი ამოცანა იყო, გაგახსენებთ, ნატოში გაწევრიანება, ჯარის შექმნა, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა.
რაკეთა ამ სამი წლის განმავლობაში. ნატოში გვითხრეს თქვენი მიღება არ მიღები საკითხს გეტყვით ერთი 10 წლის შემდეგ. დაახლოებით ეგეთი ტექსტი გვითხრეს. ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის თვალსაზრისით კოდორის ხეობა, ლიახვის ხეობა, დიდი და პატარა ფრონეს ხეობა, ახალგორი ჩემო ბატონო ჩააბარა რუსებს. და 50000 დევნილი დაუმატა ამ ქვეყანას კიდევ. ჯარის შექმნა ხო დამთავრდა მითი ჯარი რომ გვაქვს იმაზე. გაირკვა ერთადერთი რამ რომ ბიჭები ვინც ალალები პატიოსტები თქვენი შვილები ვინც არიან ისინი იმწიან ხოლო გენერალიტეტი უმაღლესი მთავარსარდლი დაწყებული კეზერაშვილი დამთავრებული ნარკომანი კეზერაშვილი ძმაკაცები იყვნენ ოფიცრები დიდი ნაწილი და გენერლები და პოლკოვნიკები იმ ჯარში და პირველი კისრის ტეხით გამოიქცნენ ჩატოვეს ის ბიჭები იქ თავის ტექნიკიანა თავის ყველაფრიანად უჭმელ უსველები სამი დღის განმავლობაში წყალი არ მიუტანეს და საჭმელი ის ბიჭები იბრძოდნენ და ერთადერთი ის რაც სირცხვის წმენ ზამამბების დროს ის არის რომ იქ ბიჭები იბრძოდნენ ვაშკაცურად რიგითი ჯარისკაცები ჩვენი შვილები ჩვენი ძმები არ არსებობს არც ეს ჯარი რომელსაც მილიარდები ჩააყარა თქვენი ფული ჩვენი ფული ყველას არ არის დღეს ეს მითოლოგია დაინგრა და ეხლა მეუნება სამუშაო ადგილები უნდა შევქმნა მერე კიდე გავა 5 წელი ამას რომ ვაცალოთ და მე რაღაც სხვა პრიორიტეტს გამოიგონებს. არ გამოვა ბიციკო ეგამბავი. დამთავრებულია შენი ლიმიტი ამოიწურა ყველანაირად. დროშიც, სივრცეშიც, ნდობის თვალსაზრისითაც, პოლიტიკურადაც, მორალურადაც, ფსიქოლოგიურადაც და საერთოდ შენ ნორმალური ხარ თუ არა ეს საკითხი სერიოზულად აწუხებს საქართველოს მოსახლეობას. ეგემაზე მინდა კიდე თქვენგან თანხმობა. ჩვენი ინიციატივა აუცილებლად მიტანს სასამართლოში სარჩელს მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ. ეს აუცილებლად ასე იქნება. მე არ ვამბობ რომ ჩვენ მას ციხეში ჩავსვამთ, ამას მე არ ვამბობ. მე ვამბობ ამ ქვეყანაში შეუქმნით დამოუკიდებელ სასამართლოს და სასამართლოს მივანდობთ საკითხს. ეს კაცი გასამართლდეს თუ არა იმისთვის რაც მან აკეთა ამ წლების განმავლობაში. მოპარული მილიარდებისათვის, დაკარგული ტერიტორიებისათვის, დახოცილი ბიჭებისათვის, განადგურებული ბიზნესისათვის, ჩამორთეული კერძო საკუთრებებისათვის და კიდევ ვინ იცის რამდენი დანაშაულისთვის, ყოველდღე ტყუილი ქვეყნის პირველი პირიდან, საერთოდ ეს უნდა შევიტანოთ სისხლის სამართლის კოდექსში და უნდა იშევოდეს მინიმუმ 10 წლიდან 20 წლამდე თავისუფლების აღკვეთით. წარმოგიდგენიათ რა ქვეყანაში ვცხოვრობ. ქვეყნის პირველი პირი რამე სიტყვას ითხვის არავის არ ჯერა დედამიწის ზურგზე მისით დაწყებული და რიგითი მოქალაქი დამთავრებული რომ რაც თქვა მან ეს არის მართალი. არავის არ ჯერა. ასე შეიძლება ქვეყანაში რაიმე ტიპის ნდობა არსებობდეს და ესენი გველაპარაკებიან ჩვენ დიალოგზე? დღეს გამოვიდა ბატონი თარგამაძე და გამოაცხადა რომ ჩვენ ვითხოვთ სასამართლო გადადგეს, ცენსკო გადადგეს, მაესტროს ლიცენზია მისცენ და კიდე რაღაც საკითხები იყო ჩამოთვლილი ყველაფერი. კი ბატონო, გააკეთეთ ეს. არაფერი ჩვენ ამის საწინააღმდეგო არ აგვაქვს. თუკი თარხნიშვილს გადააყენებთ, თუკი უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარეს კუბლაშვილს გადააყენებთ, რომელიც უხერხემლო კაცია საერთოდ, რაც დაამსგავსა სასამართლო, სასამართლოს სააკაშვილიც კი არ მართავს. ადეიშვილის მე-17 მოადგილი არის სასამართლოს უფროსი. დღეს ესეთი მდგომარეობა. გააკეთეთ ეს ყველაფერი ჩვენთან რა გინდათ? ჩვენ განა ამის წინააღმდეგი ვიქნებით? ჩვენ ჩვენი მოთხოვნა გაქვთ. თქვენ თქვენი საქმეები გაქვთ იქ რაღაცა პარლამენტში თუ რომელსაც ვერ კრიბავთ იმ პარლამენტში არ გვიეთ ერთად. მაგრამ ჩვენ ჩვენი მოთხოვნა გვაქვს და ჩვენი მოთხოვნა არის უპირობოდ გადადგეს მიხეილ სააკაშვილი და დაინიშნოს ვადამდელი საპრეზიდენტო არჩევნები. საქართველოს სააკაშვილის გარეშე გაუმარ! გაუმარ! საქართველოს და მის უდიდებულესობა ქართველ ხალხს გაუმარ! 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 ქვენ შემოგევლით. ჩემნების შედეგად გამარჯვებულად გამოავლინეს მაშინ ლევან გაჩეჩილაძე. ამის გამო ის ექიმთა ჯგუფი და ის კლინიკა დაისაჯა სასტიკად. ფილებისას რომელიც პირველი ნიშანი და სიმბოლო იქნება მიხეილ სააკაშვილი. ძალიან უნდა ეჩვენებინა ხელისუფლებას თევდორე ღვთის მაგალითი. არა ეგეც ბევრია მაგის. ამ სამდებობას არ გონდოდება.
რესტორნების გაერთიანების დირექტორების შედევრების მენეჯერობას თუ არ გვეწება. მაშინ მაგასაც მომიცხებთ, მაგრამ შეგვიძლიათ წავიდეს და იყოს აშენოს თუ ეს მისი მოწოდება, მაგრამ ეს სიცრუეა. მას ერთადერთი რამ ადევნებს, ძალაუფლება, თავისი სკამი და ჩვენ ხარჯზე საკუთარი სიმდიდრე და კეთილდღეობა. საქართველოში ერთხელ მაინც ჩავატაროთ დამწუხარი არჩევნები. ბუნებრივად უნდა გადავკეტოთ კოსტავას ქუჩაზე. ეხლა საქართველოში დაიწყება ქართული შეჯიბრი, ვინ მაგრად იდგება თავის უბანში, თავის კალაში. ეს არის ჩვენი ჩვენი ადგილი. Верни камеру. I don't know.